ქობულეთის მუნიციპალიტეტის 5 სკოლაში ნული ჯგუფი გაიხსნა. აქის ბავშვები ისწავლიან, რომლებიც ასაკის გამო სკოლაში ვერ მოხვდნენ და ამავე მიზეზის გამო დარჩნენ საბავშვო ბაღის მიღმაც. ასეთი მუნიციპალიტეტში სულ 216 ბავშვია. ამ ეტაპზე კი რეგისტრაცია 111-მა გაიარა. რეგისტრაცია კვირის ბოლომდე გაგრძელდება. ინიციატივა ქობულეთის მუნიციპალიტეტის ბაღების გაერთიანებას ეკუთვნის, რასაც მხარს აჭარის განათლების სამინისტროც უჭერს. მასწავლებლების ხელფასს ბაღების გაერთიანება ბიუჯეტში არსებული დანაზოგიდან დაფარავს. პედაგოგების ანაზღაურება 300 ლარს შეადგენს. საკლასო ოთახებს კი საჯარო სკოლები მათ უფასოდ უთმობენ. ნული კლასები ქობულეთის მეექვსე, მესამე, სოფელ მუხაესტატეს, ჩაქვის და ჩაისუბნის სკოლებში ფუნქციონირებს. აქ სწავლა დილის 10-ის ნახევრიდან პირველ საათამდეა. როგორც ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი აცხადებს, დამატებითი ჯგუფები სკოლებში იმ მიზნით გაიხსნა, რომ ბავშვები სამინისტროს ახალი დადგენილების გამო განათლების გარეშე არ დარჩენილიყვნენ. დიდი ფიქრის დამუშავების შემდეგ, მშობლების თხოვნის შემდეგ, ქობულეთის მუნიციპალიტეტმა, უშუალოდ ბატონმა სულხან ევგენიძემ, კულტურის სამსახურმა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექვნა სპეციალური ჯგუფები მოსამზადებელი. პროგრამა ჩვენ განათლების სამინისტრომაც მოგვაწოდა თავისი პროგრამა მზაობა სკოლისთვის და ჩვენ გვაქვს ლიტერატურა, რომლითაც ბაღებში მიმდინარეობს სასწავლო პროცესი სკოლამდელი ჯგუფებისთვის. აი, სარაქვე პროგრამით, ახალი პროგრამით, რომელიც განათლების სამინისტრომ მოგვაწოდა და ჩვენ არავარ შეზღუდულები საკუთარი ინოვაციებით. საკმაოდ კარგი პედაგოგებია, რომლებიც დარწმუნებულია, რომ ძალიან კარგ განათლებას მისცემენ ამ ბავშვებს.